ჩვენ გვჭირდება ქალები პოლიტიკაში. ამ თემაზე დღეს საინფორმაციო კამპანია გაიმართა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. შეხვედრაზე განიხილეს ქალის ძირითადი თვისებები და ბოლო პერიოდში ქალების აქტიური ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში. დამსწრე საზოგადოების წარმომადგენლებმა ერთხმად აღნიშნეს, რომ პოლიტიკაში ქალის ყოფნა აუცილებელია. შეხვედრა, რომელიც დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა, პოლიტიკოსები, ქალები, ამავე უმაღლესი სასწავლებლის პროფესორები და სტუდენტები ესწრებოდნენ და გაიმართა დისკუსიაც. შეხვედრის ორგანიზატორი იყო ჟურნალისტა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტმა დღეს უმასპინძლა შეხვედრა დისკუსიას, რომელიც გაიმართა ჟურნალისტა ქსელი გენდერული თანასწორობით ამ ორგანიზაციის ეგიდით. და საუბარში, დისკუსიაში მონაწილეობა მიიღეს როგორც პოლიტიკით დაინტერესებულმა ქალბატონებმა, ასევე სტუდენტებმა. იყვნენ აქ, შეიძლება ვუწოდოთ მათ ექსპერტები, რომლებიც ძალიან კარგად ერკვევიან აი ამ საკითხებში. მათ უპასუხეს დასმულ შეკითხვებს, გაცვალეს ინფორმაცია და დასახეს სამომავლო სამუშაო გეგმები. რომ უნდა იყოს, უნდა იყვნენ ქალები ჩართული პოლიტიკაში, რამდენადაც ქალი უფრო მეტად რაღაც დინჯი, მშვიდი, მზრუნველი და უფრო მეტად მოზომილი, არა აფექტურ ხასიათზე მყოფი ნატურა არის. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ქალების პოლიტიკაში მოსვლა სიტუაციას, აი ამ დაძაბულ გარემოს, სიძულვილი სენას, აგრესიულ ტონს დაწილობრივ შეარბილებს. წლები დამიგროვდა, რას პოლიტიკაში ვარ და ჩემი პოლიტიკაში ყოფნა ფაქტიურად განსაზღვრა 99 წლის მოვლენებმა, ასე ვთქვათ. იმის მერე მე ჩავთვალე საჭიროდ, რომ დიახ, მე უნდა ვიყო იქ, სადაც საჭიროა და მე უნდა ვთქვა ჩემი სიტყვა იქ, სადაც საჭირო ვიქნები. და რაც შეეხება საჯარო სამსახურს, 2003-4 წლიდან თითქმის მე საჯარო სამსახურში ვარ.